ელეფანტ. გამარჯობათ, ხალხნო. მე მიშა გრიგალა და 2000 კაცი ვართ კიდე სტრიმზე. ბიჭებს უღრმესი მადლობა თითოეულს ბიჭებს, გოგოებს, ვინც დაადონატა. იმენა ოპენინგი რაც არის ხოლმე და რაც არხზე დაიდება, იმ ადამიანების წყალობით არის, ვინც კაროჩე ადონატებს და ვისაც უნდა, ანუ ჩემზე ზამასკიანი ვინც არის რა. მოკლედ რო ვთქვათ, დედას გეფიცები, ერთ წამში ააგროვეს პორშეს დასატრიალებელი ფული. ნუ წლად კარგად ვერ ვართ, მე მგონი. ძალიან დიდი მადლობა ყველას, უღრმესი მადლობა ვიდეოთიც, ყველას თითოეულს, ვინც რა დაადონატეთ. ეს ვიდეოც 10,000 ლაიქზე როავა, სულ მალე გამოდის ახალი სპინი. და აუცილებლად იმისთვისაც ცალკე მოვაგროვებთ, რომ ახალი სპინიც გავხსნათ და 10,000 ლაიქზე უეჭველი უნდა ავიდეთ, რომ ეგ ვიდეო დავდოთ. შემდეგ ვიდეოში სტუმრად გვეყოლება კახელო, ჩვენი ერთგული დონატორი და ჩვენი საფორთი. დონატორი რაღაცნაირი სიტყვა რა, დონატორი, საფორთი. ჩვენ ხო ცოტა სვეცკები ვართ რა. კაი, რა ვქნათ ეხა? ფურჩას გიფტში ერთ წამი შედი, აბა. მარჯვნივ? სად მარჯვნივ? სად? ისევ სეილში შედი. მიშა, მომისმინე, ეხლა რაღაცას გეტყვი. არ მინდა რომ ვიდეოში თავი მაგინებინო. ძალიან გთხოვ, ეხლა სტრიმი გამორთე და დისქორდზე გაზიარებულ სკრინს უყურე. კარგი? ნუ ეს ვინ არის? ეს დებილია მე მგონი. სტრიმზე მიყურებს ბიჭო და იქიდან მკარნახობს, ეს აუბადმყოფია. გეუბნებით, რა ჯამრთელი არ არის. დისკორდში გაზიარებ. როგორ? Purchase gift-ში აბა არაფერი არა გაქვს საჩუქრად. Purchase gift. აა, ყველაფერი აგი. ო. ხო. მერე. შეზიზიდი პორშეში. აა, დროა ესე იგი. რატო დასკიპებ რა გვაყურეინე? კაი. დიახ, შემდეგ მიშა, მე არ ვიცი აქ რა უნდა ვქნა. მაგ სამოქში დაბლა მარჯვნივ start accelerating-ივო თუ რაცა წერია. მოიცა შეჩემ, ესე ვაწვევი ერთ-ერთად? ეხა ამიხსენი და ჩემსავით ეხა რამდენმა არ იცი შეჩემ, რა უნდა ვქნა, ვერ ვხვდები. დავაჭირე? დააჭერ ეხლა მაგას. ხო. ოკეი. <laughs> დააწეკი მეკა. როგორი ინფორმაციული იყო? როგორი სიტუაცია? აა, ერთი წუთით მიშა მე აუხსნი. დააწვევით 60 წუთს და ოკეი. ეხლა დააჭირე ეკრანზე პროსტა ტაპი და წავიდე. პლუს 1. კარგია. ეხლა უყურე, პროსტა გიხსნი, მარცხნივ ნორმალ აქცელერაციონ რო წერია, ეგ არის უფასო გაშვება. ვერ გავიგე მიშა. არის ფასიანი. ვერ გავიგე. დაბლა რო აწერია ნორმალ აქცელერაციონ, ეგ არის ხო, აი ხო მივხვდი. ის არის ფასიანი გაშვება. ჩვენ ფასიანს მივაწვეთ შეჩემ. კი, ჩვენ ნორმალ აქცელერაციონ ანიმაციის გარეშე. სკიპს თუ მონიშნავ ანიმაცია. არა, ანიმაციით მინდა რომ ვიგაზაო. ხო, შეგიძლია დიდხანს დააწვე და დაბუქსავდება. ვახ შენ მო. კიდევ დიახ. პლუს ერთი. კარგია. კარგია ეს, ანუ მოგვწონს. ეგ კარგი. კი, დიახ. მაგას აღარ დააჭირო. აა. იმიტომ რომ უფასო მერე ჩაწვავს. უფასოდ აღარ გაუშვა, იმიტომ რომ თუ მინუსი მოგვცა ჩაგიწვავს. შენ დებილი ხო არ ხარ? შეჯება ამდენი ხანია ფულს ვიხდი რა უფასოდ. ეხა 180 იუსი წავიდა. წეღან იუსებს ვიხდიდი. ხო, ანუ პირველი გახსნა კი 60 იუსი, მერე შეგიძლია უფასოზე. დიახ. კარგად ხო გითხრა, 6-ზე ავედი უფასოდ. ხო, მაგრამ ეხლა 180 იუსი წავიდაო, რო თქვი შეჯება, აქამდე წასული არ იყო, რავი. აქამდეც ხო იუსებს ვიხდიდით. 60 წავიდა. აა, ეხა მივხვდი. მერე 500 იქნება. ეხა მივხვდი. 500 იქნება. მერე 1000, მერე 2500, მერე 5800. კარგი, წავიდა. გააწითლა. ჩაწვა. ჩაგვიწვა მაგის. კარგი, წავიდა. ჩაწვა. აა, ეხა მე დავამუღამე. მომისმინე, მიშა ხალხს რო ავხსნათ რა, ანუ ეს სპინი როგორ მოქმედებს? დააწვევით აქცელერაციონ და წავიდა. ანუ ახსნა ესეთი გვაქვს. ეხლა რა მაინტერესებს მიშა, შენ შემოგევლე გულში მე, ნამდვილო კახელო. რო დავაწვევი ამ აქცელერაციონს 500-ად. არ შეიძლება რომ ბოლომდე შეივსოს? იაროს რა. არის მაქსიმუმი, პლუს 3 არის მაქსიმუმი. აა, შეიძლება ესე იგი. მაგაზე მაქვს საუბარი. პლუს 2-საც იძლევს და პლუს ხო, მაგაზე მაქვს საუბარი, შენ წამავლე. კარგი. აქცელერაციონ fast გთხოვ პლუს 3 რა. აა, გასაგებია, ნუ მიშათ არ. ჩვენ გვაწყობს პლუს 2 და პლუს 3. აა, ეს არ გვაწყობდა, ხო? არ, ჯობია თავიდან ჩაგიწვას აი 1000-მდე და მერე აღარ ჩაგიწვას დიდი გუშებზე. აჰა. ეს 500-ები დიდი კუში არ არის. არა, დიდი კუში იწყება 5800-დან, ერთი დაჭერა. 5800 უნდა გადავიხადო ერთ დაჭერაში. დაგვირყა ჩვენ, ჩემი აზრით. წავიდა. მესამე არის ხოლმე ყოველთვის გარანტირებული. თუ ორჯერ ჩაგიწვა, მესამედ უეჭველი მოგცემს მინიმუმ პლუს ერთს. აა, ეგეც ცხადია ბექა, იქ უყურე, იქ იმაშვება, გასაგებია ყველა. აი ხა ამას დავაწვე, ხო მიშა, დავაკოლექტო, ხო? არა, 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 ბექა, არ გაბედო. არა. არ გაბედო. ჩაგიწვავს ყველაფერს. კარგი, ანუ ეს უბრალოდ ჰელმეტი მომწონს და ავიღო, ხო? ვერ გავიგე, კაცო. აუ, კი, ხალხო? კაი, დავითრიოთ ეს. პლუს სამი მიეცი რა, პლუს სამი მიეცი რა, არა. პლუს სამი მიეცი და ეგრევე ერთი გასაღები. დააწერინე რა, დააწერინე ერთი პორშეს გასაღები ჩამიჯიბე რა. ერთი პორშეს გასაღები ჯიბეში არ მეკუთვნის, მიდი დაწერე რა. პლუს სამი. ვახ, არ გავუშვი, ბოდიში. გახალასტო, ვახ, ჩემი პლუს ორი ბრატ. საღოლ ჩემი. საღოლ ბრატ. რა საღოლ ცუდია პლუს ორი გვინა ერთი. ერთი გვინა კიდე ხალხო. ერთი პლუს ორი გვინა, გასპამეთ. მეც აღარ დავაწვევი ამ 5800-იან, წინასწარ გეუბნებით, მე მეტი ფულის გადამყრელი არ ვარ. ტყუილად ჩემგან არაფერს არ ელოდოთ. მე არ გადავყრი. მე არ გადავყრი ტყუილად. ანუ კიდე პლუს ორი გვინა, გასპამეთ. ამა აგაზავე, ამა. კაროჩე, სანამ ამას გავუშვებ, მაქამდე ეხლა ვიდეო დააპატარავეთ თქვენ. ვიდეო დააპატარავეთ თქვენ და დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ და გთხოვ. დააგაზავე ბექა რა, ანუ მე მიდი რა. რა დავაგაზავო შენ ჩემა ეს? მიდი. რაღაცა ძალიან დებილობაა, ტო. არის, მაბა რა. უკვე მენანება. მიდი, ახლა დააგდებს, მიდი. ამას ავიღებ, კაროჩე, ამ მითიკს რა. გამოდი აქ. მიშა, ძალიან დებილობაა შენ ჩემ. რა არ დავითრიოთ? გეჭიროს მართლა თორე დაგვერყეო. ავაგაზავოთ. წავიდა. ო, კაი გაჩ, კაი ხელი მაქვს. გავედით ბრატ. საღოლ ჩემ. ახლა რა ვქნათ მიშა? ეხლა უყურე ბექა. შენ შეგიძლია გაყვე ორჯერ გაყვე. და ორ გასაღებზე ითამაშო. შეგიძლია ერთი გასაღები დააკოლექტო და თავიდან გაყვე ისევ ნოლი. ერთ წუთ დააკოლექტო გავიგე და ცოტა გარკვევით ვერ გავიგე. დიახ. უყურე, მარცხნივ გაქვს უკვე ერთი გარანტირებული გასაღები. ერთი ანუ წესივრად ამიხსენ ჩემი ენით, ერთი მაქვს ჯიბაში. ხო, ერთი ჯიბაში გაქვს უკვე. ხო. ეხა შენ შეგიძლია გაუშვა 7200-ად. არა. ცადოთ. არა. მომისმინე. არა. პლუს ორს დაგიგდებს. ნუ არა. არ მინდა ეხა და. მაშინ თუ დააკოლექტებ, ისევ თავიდან უნდა დაიწყო. ხალხო არ დავა. რა უნდა დავიწყო, ბიჭო? რა, ვინმე წერთ რომ გვინდა ეს დავაკოლექტოთ, პორშე და გენაცვალეთ გულში, თქვენც მენაცვალეთ. რამე სხვაც გავხსნათ, რა სიტყვით? ანუ ხალხო 7200 ეს ორი დატრიალება არის 100 დოლარი და კიდე 100 დოლარი. ანუ რა შეყევი ბიჭო? სხვა ის გახსნა, სხვის გახსნა არ ჯობია, სხვა რაღაცაები გახსნათ? ორი პორშე რა მინდა, ხალხო მე ერთი ვარ. ხალხო მე ერთი ვარ. სხვა, სულ სხვა ის ვარ. კი ჯობია, კაცო. კოლექტ ხო, მიშა უბრალოდ. ნორმალ აცერერაცინს დავაწვევი ეხა და პროსტა ერთი გავუშვათ ჩვეულებრივი რა. რო ჩაწვას, არა კაცო, შანსი არაა, არ წვავს. მიშა? მიშა აგვიხსენი უცებ, თორე დაგვერყევა. არ დააჭირო მაგას ბექა, კარგი რა გჭირს? მე ვნერვიულობ მე მაგივრად. ბიჭო, უფასოდ რო გავუშვათ და ეს დააგდოს, ხო შეიძლება შეჩემა? ჰა? 1%-ია მაგ. კაროჩე, მიშა, აი დედას გეფიცები, ვიდეოშიც ხო ისმის? ხო. შენი ხათრით, თუ შენ მეტყვი რომ 1 1 7200-იანი, თუ შენ მეტყვი რომ გავუშვა და ღირს და გგონია რომ დააგდებს, გავუშვებ, თუ არ და გამოვიდეთ და სხვა სპინები გავხსნათ. იმენა შენი, ლიჩნად შენი ხათრით. ბიჭო, ანუ მე როგორც ფიქრობ თქო, მე არ მაინტერესებს შენ რა მირჩიე. შენ. როგორ სამი პორშე ვერ გავიგე შეჩემა. მაიმე ბექა მისმინე. ეხლა რო შენ პლუს 1 მოგცეს, მოგცემს ორ გასაღებს. მერე 3600 იუსსაც რო კიდე დაატრიალებს სიტყვაზე, ანუ 36000 იუსს რო დაახარჯებს, კიდე ერთ გასაღებს გაჩუქებს. სამ პორშეს იყიდი და მოგცემს მითიკ ლობის, რომელიც ვაფშე არა გაქვს შენ. და დგეხარ რაღაცა ბანძლობისში სულ. ხედავ როგორ აგაგდო? აი. მე ვატყობ რომ ეს ვიდეო გაგრძელდება ნახევარი საათი. ნორმალ აცელერაციონს დავაწვე და ერთი ისე გავუშვა, რა იცი დააგდოს. ჰა ვთხარ რო? კაპალზეა უკვე ცუდად არის ჩემი. სამი წვეთი კაპლი აქვს ჩაგდებული. არა ძალიან დები, აი ხალხო, დაჟე ვიდეოს ვინც უყურებთ ხვალ რა, აი დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ. აი დედას გეფიცები სიდებილი არ არის გთხოვთ ეს აი ეხლა ზემოდან უნდა გქონდეს ალბათ მინიმუმ კიდე 30000 იუსი, რომ ეს გახსნა კიდე სამი. ანუ ეს რო გავხსნათ მიშა და ჩაწვას და კიდე ერთი გავხსნათ და კიდე ჩაწვას. ანუ რა ხდება? მერე გექნება 7200 დასამატებელი, რომ ორი ცალი აიღო გარანტირებული. მიშა. ხო. 7200-ად ეხლა რო ხსნის ხო უეჭველი გადადის, ხო არ იწובה მაგ დროს? არა, არა, კაცო, შეიძლება ჩაიწვას. და მესამე უეჭველია. ორჯერ შეიძლება ჩაწვას? ხო. ანუ გამოიტანე პორშე ძმა, გამოიტანე. მეც მას მეც მაგას ვფიქრობ, კაზანჯა რა მატერიალებს და იმას დავაგროვ. გონია რომ ძალიან დებილობა, აი ეხლა გამოიტანე. ეს ორი გახსნა არის 200 დოლარი. კი კაცო, გამოიტანე. ძალიან დებილობაა რა. ერთი ცალი პორშე გინდა თუ სამი გინდა? ერთი. მიშა, მომისმინე, კაი, ვიდეოში გეტყვი ესეთ რაღაცას. ერთი მინდა თუ სამი მინდა? მიდი. სამი თუ გინდა უნდა ბოლომდე გაყვე ეხლა. აუ, ვა, საღოლ, ხო არ ხატავ? გულები მიშას. კაი, ერთი ჩაწვი თუ გინდა და მერე და გულები გაუსპამოთ მიშას, მეგობრებო. სამი თუ გინდა, უნდა გაყვე ბოლომდეო და გულები რა. რავი, ნორმალ აცელერაციონს გავუშვებ კაზანი შენ სახელს არა. არა. ერთი. ბიჭო, მისმინე, ეს ნორმალ აქსელერაცია რა ღირს ბექა? უფასოა და ეგრევე წვავს. ნულიდან იწყებს. ეგ რო ჩაიწვას ნულიდან. შენ სულ ჩაიწვას ნულიდან დაიწყოს ბიჭო? ხო. რა ყლეობაა მის დედა მოუწყარ. ეს გაგა შემოვიდა ვიდეოში და ეს უზრდელობს, თორე მე არა ხალხო რო იცოდეთ, მე არა. მე არ, მე საერთოდ არ ვიგინები კი ხედავთ. რა მოხდება? კიდე ჩავა ნოლზე? ია იღებს პორშეს პირდაპირ. ნოლზე ჩავა. და იღებს მაშინ ამის ვერ გამოვტყელ მეორედ. კაი, მოდი. ბექა, რავი, ფილმს რა, და დებილობაა რა. მიდი აიღე ერთი კაცო და ნაღდი. ბიჭო, რამე სხვა არის გასახსნელი ეხა ეგ უცებ არა. კი, როგორ არაა, კაცო, პი 90. წადი ეს აიღე და სხვა რამე ნავიც ეხა ერთი დაჭერის გამო დაამთავრო ვიდეო. კაროჩე, მოდი. ხალხო, მაპატიეთ, რომ ვიდეო ესე იწელება, მაგრამ ერთ გამოკითხვას ჩავატარებ. რა ხალხი ბრძენია, გახსენი ბექა, მიდი ორჯერ. მაცადე. არ ჩაგიწვავს უეჭველი ორი დავარდება. რატო იძახ ხალხი გრძელიაო? კაი, მოიცადეთ ერთ წუთი, სიმშვიდე. ორი დააგდე, ერთ ჩვენ გვაჩუქე. კაი, მოდი დავიდიფენებ ეხა და თავს ნუ მაგინებინებ ვიდეოში. ვაიმე, პიზდეცი. ბოლომდე გაყევის აქვს 43%. 1000-მა კაცმა მისცა, გასაგებია. და სად აქ? ყველამ გააკეთეთ ვოუთი რა. სტრიმზეცაა გაგა. სტრიმზე ვარ გაგა. თან ვიდეოზე. ა, თან სტრიმზე ხარ შეჩ? ხო. მიდი ისქენით. ბარემ მიეცით ყველამ ხმა რა. 2300 კაცი. ის დანარჩენი ხალხი რატო არ აძლევს? 2300 კაცი ხართ ხალხო, 1000 კაცს არ მიგიციათ ხმა და რავი, მიეცით ბარემ ეხა ჩემთან არც ამოაგდო ხმის მიცემა. და გახვიდე და ჩემთანაც არ ამოუგდია. მოიცა? დაარეფრეშეთ, ახლიდან შემოდით ამოაგდო ბრატ, ბოლომდე გაყევი, ბოლომდე გაყევი. დავაი. ნუ სხვა სპინი გახსენისა აქვს ხმა, ეხა ფაქტია რა. ხო არა, ბიჭო, უაზრო იქნება ეხა ერთი კნოპკის დაჭერის კაროჩე, გამო. ეს ვფიქრობ, რომ ეგ არის რა. და აი ეხლა ლამაზი პორშე არჩევ ეგ. მოიცა ეს რა არის გაზანჯ ესე? ა, პოინტებათაც შეგიძლია ბიჭო, მერე ერთი იკვდი იყიდო. მაგას არ გეუბნებით, 36000 რო დაახარჯებ, კიდე ერთ გასაღებს გაჩუქებს თქო. ხო? მიშა, 36000 როგორ დაახარჯებ, 32000 იუსი გვაქვს. ხო გითხარი 3600 იუსი, მერე კიდე რო დაემატოს. მერე კიდე შეჩემ მომისმინე მიშა, ეს 900 ხო აქ ჩავრიცხეთ. კიდე ერთი 90000 რომ მქონოდა ცენტრიდან პორშეს გამოვიყვანდი. ამ პორშეს დედას არ გადაცვალებ ეგ პორშეს. ვერა. რა გადავცვალო? ვერ მივხვდი რა. ის ქარდი რაც აიღე პორშე ხო მანქანა ხო უნდა აირჩიო რა მანქანა გინდა. რა გვჭირს ბიჭო? ესე წუთი მითხარი ეხა როგორ ხსნა არ ვიცი. ეგ collect რო აწერია 0 და 8. collect მან, აი მანდ. აქ. აი მანდ. ეხა არჩე რა მანქანა გინდა რო აიღო. ეს რომელი პორშეა პიდერი? რა მანქანა მინდა? კაი, გაგა, ნუ ამბობ. მაგ რაღაცებს არ დამედო სტრაიკი, შენ დებილი. ეგ ეგენი სხვა რაღაცეებია, მარტო პორშეს მივუდი. პორშეზე ადი და მაღლა მარცხნივ ხო ხედავ, მაღლა მარცხნივ 0 და 9 რო აწერია და პორშე რო ახატია. მერე? აი აირჩიე რა. და რა აქ ვირჩევ? ხო. მან წერია მანქანები მე რა მანქანებზე. ეს სამგასაღებიანია. აი რა ავიღოთ ხალხო? ეს დაციაა. ან რომელი პორშე ავიღოთ, რავი. ეგ სამგასაღებიანია. მოიცა და ერთ წუთი. გავიგე ერთი წუთი, სამი გასაღები და ორი გასაღები. ნუ შემიდე ეს გასაღებები. ანუ დაცია შეგვიძლია, ყვითელი ორკარიანი შეგვიძლია და ჯიპი, ხო, უაზი. ხო. всё. ხო, მაგრამ უაზი გაქვს ისედაც ძალიან ლამაზი, დასიაზე არ გაქვს ისეთი არაფერი. დასია კიდე ულამაზესია ოთხი კაცისთვის. სადა რომელია დასია, ვერ ვხვდები. აი ეგ მწვანე. ეს? მწვანე, ეს. ხო. ეს კი ეხლა დასიასთვის. პანამერა. ფერის შეცვლა არ შეგვიძლია? უაზი ისედაც ლამაზი ყავს. კი, შეუძლია მე მგონი. არა? არა, არ შეუძლია. დასიაზე ხო ისედა გყავსო, ბექა გიწერენ რო იცოდე. რაღაც გინდაო დასიაზეო. ეგ უაზზე ყავს არა და. დასიაზე არ მყავს, უაზზე მყავს. დასიაზე სად მაქვს, კაცო, სკინი არ მაქვს. დასიაზე ყავსო, მოიცა რა დაწერაა? დოჯი ყავს. მირადოც არის ბექა, რო იცოდე. რომელია? მირადო არ მარჯვნივ გადადი პირველი სამ ეს? მირადოა იასამნისფერი ბექა. არა. სულ იქით, სულ იქით, იასამნისფერი. სულ იქ. აი ესაა მირადო. ეს აი, იასამნისფერი. აი მე რაც მყავს. რავი, რომელი ხალხო? კია შენ ძმამას ზუსტად ხო, მაგრამ მირადოა თვითონ ბანძი მანქანა რა. ხო, ჩაჯდებით ხოლმე შეჩევა შენ და კაზანჯას მიეცი ხოლმე, მო კაზანჯა და ვასკერს. კაი, ეს ძალიან მას გაიობია. რომელი? მწვანე ხო? მწვანე ჯობია რა. ხო, მწვანე, იასნია, ყველას ეს გინდათ. Go collect. ვახჩ. რაღაცას დავაჭირე. გასაღები უნდა შევურჭო? თუ როგორ უნდა ავიღო? რა ვქნა? სად შევარჭო გასაღები? Go collect. გამოდი უკან. სო დავაჭირე ბიჭო go collect, არაფერს არ შუება. გამო უკან. რა რას ქვია უკან გამოვიდე. აბა რას მარჩევინებდი შენ ჩემა? ჯერ რომ მანქანა აგეჩვენე, ეხა უყურე rewards preview. აგერ ხო? მერე? დააჭირე მაგას? გაჭედა რავი. ოხ, ჩემი. რე ვარ, აჰა. მერე? აა, აქ არ შვება. მაშინ გაუქოლებ. მე მგონი ხალხო 30,000 იუსი ტყუილად გაგვახსნე. აი, ხო, აქ არის, მაღლა, ხო, გადაცვალე ეხლა. მაღლა მარცხნივ. კიდე? და სიამდე მიდი და ეგა. აი, არა, დასია, ეგ იყო ბექა. დასია. ეს არ არის კაცო, ეს არის დასია. მწვანე ფერი მიუთი. პროსტა ფერი. ხო. ხო, ეგაა შენია. გილოცავთ. ეხა მომისმინე, რა უნდა მითხრა? ეს ქულები რატო გვაქვს? რა ქულები? აი ესენი რატო გვაქვს? ქულებს ცვლი ბექა. აი ეს გვაქვს 300 რაღაც. 1500 მონეტა არის ერთი გასაღები. აი ნახე. შეგიძლია სეტებში გადაცვლა, სეტებზეც არ ყოფნის. აუ, ეს ძალიან კაია. ეს ძალიან კაია. არ ყოფნის პროსტა. აუ, ეს ძალიან მომწონს. წვირი რო ღირს? აუ, ძალიან კაია ტო. ის 11 დაფარე ბექა ჩაფხუტი მაგის. ჩემით მიშა ეშმაკია. უნდა კიდე გახსნას. ჩაფხუტი იმენა დააფარე. ეშმაკია, დედას გეფიცები. რა ჩავხუტ? ეს? აუ, აუ, ამის წინა ოხ, რომ ხელა თავი აქვს შენ შე ხო არ გაქ. ამას თავში ვერ აგაცილებ შეჯამა ტიპი. აუ, ეხა არ გამოგიჩნდება კასკას რო დაიფარებ. აი ეს კასკა არ არის ბიჭო, პროსტა თავია? თავია ბიჭო პროსტა. რა ვქნათ? კაროჩე, მე ვიცი რაც უნდა ვქნათ. სად არის? ჩემი აზრით წითლად უნდა შეღებო ეს პორშე. გადავაკრათ. და კიდე მინდა რაღაც ვიხმურო, მაგრამ კაი, მომისმინეთ. ეს თუ ეს? ჰა? ეგ ახსენი მატერიალებით შეიძლება დაყარო აქ და M4-ს კიდე ბოლომდე გამაქსო ვაფშე. როგორ? მატერიალები იყრება აქ და ბარემ მატერიალებს კაი, მოდი ეს, ხო რა. დავაი. აქ რა შეიძლება დავაგდოთ რომ გავიგოთ ცხენი? აუ, ეს ამდენი არა, ეს სქიფებით უნდა გავხსნათ უეჭველი. ერთი ათიანი გახსენე ბექ, ათიანი. ოპა, ცხენი. რა დავაი შეიძლება. პოინტებიც დააგროვე და პოინტებად იყიდე მერე პირდაპირ. რა პოინტები შეჩემ? ესენი? აი ნახე, ხო, გიგროვდება 500 ღირს ის რა ქვია. 550 ღირს P90. რაღაცა არაფერს არ ყრის შეჩემ. ყიდვა რო გინდოდა. ნავი რა თუნდა ნავი. ნავიში ჯდები ხოლმე ვაფშე? ნავი ყველაზე მაგარია ეხლა. ოპა. ეს გქონდა. 14-ად გადაგიცვალა რაო. 14 ქულა იყო? ხო. არაფერს არ ყრის ბიჭო. მიღადავები? ვაფშე არაფერს არ. მაგას ისევე მაქვს გაგეხსნა. ერთი მატერიალი. აი. ვახ! რა მოხდა? ეს ხუთი უნდა გახსნა და იარაღი ამოგივა რამე. კაი რა. ხო, ოფენაო, ოფენაო. მიდი რა. აა, ირჩევ პირდაპირ. ირჩევ ბიჭო, სამ მატერიალს? სამი ცალი მატერიალი. ეს ძალიან მაგარი რაღაც დაგვიგდო ბიჭო, ესე იგი. კაი, აიღე P90. მე მგონი სამი მატერიალი. აა, ერთს ირჩევ. სამი გაქვს. P90 ხო უეჭველი. კი. სამი გაქვს. ეს არ ვიცი, მე მეგონა რენდომად გიგდებდა ბიჭო მანდაც. მანდაც რენდომად ვერ გავიგე ძმა. ანუ ცო P90 გაქვს. მომისმინე, P90 ზოგადად ცალკე რო დააგდოს შეიძლება ეგეთი რამე? არა, იმენა ყუთთან გიგდებს. ყუთს გიგდებს ასაკი. აწი მატერიალებში გადაცვლი მაგასაც წესით. P90-ში ხო არ შევიდეთ ბექ ახლა, იქ ხო არ დავაგდოთ. ბარემ ხო 90-ში არის ისედაც ბიჭო. ამაში? ხო. ეს მალევე დავარდება წესით, ლეჯენდარია. ამას მალევე დააგდებ. და ვაფშე იყიდე ბექა ეს ნავი პირდაპირ ყველობ. კაი, შევეშვათ. პირდაპირ იყიდე ნავიკთ ხო რა? არა, ვაფშე არ მინდა. პროსტა გავხსნე დედას გებიცები. მართლა ოღონდ. პოინტები მაინც გაქვს და იყიდე პირდაპირ. ხო და კიდია პროსტა ეს. ხო. ოკეი. ოპა! ეს უკვე კაია. კაია. მოიცადე ერთ წუთი. ამას ავიღებ და სამი მატერიალია რა? ნახე აბა. არ მგონი. ნახე აბა. იმედია მეორესაც არ მოგცემს. ერთი იქნება. და რა ვქნა? მაინც შენ არ ამედია. არა, მატერიალს ავიღებდი, რავი, რადგინა ეგენი. ესეც მატერიალია შეჩემა, ჩათვალე. და ის რა იარაღებია ვაფშე, ყლეობა რა. MK და ეს? MK. არა, არ მინდა ესე. მატერიალი ავიღებთ პროსტა, არა? აიღე ხო. სამი მოგცა ბიჭო. აი, დებილებო. კიდე კაი, სხვა რამე არ ავიღეთ. მიშა, ხალხო, კომენტარებში ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, მერე მიშას რაც უნდა დავაწეროთ. ოპა, ესეც გადაგვიცვალა. 93. კაი, 580 გვაქვს შეჩემა. რად გინდა? ცხენი? არა, ზოგადად ანუ რა იყიდება აქ? ეგ რო შეინახო ბექა, ნახე ეგ პოინტები რა თემაა. ხო. ეგ პოინტები რო შენ ეხა შეინახო, მერე კიდე სხვა სპინი რო გამოდის, იქაც მოყვება ეგ პოინტი და შენ აი, ღადაო, ანუ ეს არ გამიქრება? ეს არ დავხარჯოთ ნახე რამდენი იმაში გაქვს, ნახე. ხუთ მიშა, ეხლა რა უნდა გკითხო? მომისმინე. 7900-ად აზრი აქვს პორშეს გახსნას? არა. ბიჭო, 4000 იუსშიც დაგვიგდია ერთი გასაღები, რო იცოდე. აუ რა, აი რაღაცა ის არის რაიმე შემეშვი. პოინტები დააგროვე მატერიალებს დაყრი რა. ხო? არა ბიჭო, დებილობ შეიძლება. მიდი მატერიალები ყარე. არ ყრის ბიჭო არაფერს ტო. ოპა. ემოცია. ბრატე. ბექ რამდენი წუთი იღებ ხო ვიდეოს მითხარ რა? ერთი რა 25 არის ხო? მნიშვნელობა აქვს კაცო? 26 მაგრამ რა აზრი აქვს მე რა? W ფილმი. ემოცი გახსენი ბექა, იქება იქ დაგიგდებს რაღაცები. აქ აუ წვეთში ბიჭო. წეღანაც გითხარი. W M4. ლუკამ დაადონატა 5 ლარი. ბექა მგონი შეცდომა. დაუშვით პირველადაც მატერიალი უნდა აგერჩია. თუ არ ცდები. 500 ქოინი ღირს. ტეონას 14 რო იყიდო რედემში. მაგ პოინტებს შეინახავს. მოიცა, ეს გავხსნათ? ეს გავაგრძელოთ? აბა სხვა არაფერი ნორმალური არ არის ბექა. აუ, წვეთში ბიჭო ის ვიყიდოთ 500 იუსად, მიშა. რა. ხო, კიდე კაი დამიწერეს ძმა. ოპ. ეს რა არის? იმასაც აი ეგ X-Suite-ის ისა X-Suite-ის მატერიალები. 9 ცალი მაქვს. და ხო, ე! ბიჭო! ხო, ეგაც შეგვხვდება. შეგვხვდება. 4000 რო უნდა გავხსნით, ხო? დახარჯო. ძალიან უნდა მაგარი. დახარჯო ხო ჯერ. აი, ამაში უნდა შევიდეთ. ეს იყიდე. და unlock. ბექა ძალიან მახინჯი სეტია ეს. რა მნიშვნელობა აქვს, როგორი სეტია შეჩემა? ეს აითემებია, რომელიც უნდა ავიღოთ უეჭველი. ანუ მე არ ვიყიდე პროსტა ისეთი სიმახინჯე. მაგე რამდენი აი ბიჭო, რატო ეს ბიჭო, მთავარი რა არის, იცი, ეს პოინტები კაზანში. მითიკები რო გემატება ეს პოინტები. ხო რა, ის ასწორებს, რამდენი მითიკია ნახე. კაი, მიშა, ეხა რა უნდა ვქნათ აქ? აა, ეგენი ეხა მაგის სპინში გადადი. რის სპინში? ლუქის სპინში გადადი და უფასოც მოგცა დატრიალებები. აი მარჯვნივ დაბლა ჩამოდი აი ლაქის სპინზე გეუბნება ბექა, მისიების მარჯვნივაა ლაქის სპინი. ხო, ეგე მაგას დააჭირე. სად მისიების მარჯვნივ ბიჭო? მარცხ, ნახე ფეხები სადაც აქვს პერსონაჟს, მაგის მარცხნივ ლაქის სპინი წერია. აა. მაგას გეუბნება. და რა რა ხდება? ეხა უყურე აგე ნოლი იუსები მოგცა. იმას დააჭირე. აგე სულ ნოლი იუსებად შეგიძლია გახსნა. შიც. 10 ღირს. ხო. ანუ. ლუქიო ბიჭო და მე მეგონა მანქანის ლუქი დამრჩა გაღებული და მაგიტომ მეუბნებოდა და დავიბენი რას დავაწვეთ? ცანცარებს რაღაც. და ერთი ათიანი რომ მოეცა ამდენ მწვალებას არა. აუ ეს რა დებილ. მეთქი უფასოდ ხსნი და არ გკიდია? ხო მაგრამ ბიჭო ანუ რავი 10 გაგვეხსნა ერთიანად. რა აზრი აქვს ამას მოგცემს თუ იმას? მოიცა 10 ცალი ღირს 320 და ერთი ცალი გახსნა ნოლი? და რამდენი მისცა შეხედე? ვაუჩერები მისცა ერთი გახსნი. ვსო, ეგ. ვსო, ვსო. ვაუჩერები. კაი. მერე? მან დასაქონექებელი გაქვს, აი იმას გინთებს მარჯვნივ რომელიღაცა სპინში. ხო და აგერ, აი აქ. ხო, აგერ? ეს. ეს ნავი რა ღირს ბექა ნახე აბა, არ ღირს მე მგონი ძვირი რო იყიდო. არა, ამას ვყიდულობთ ჩვეულებრივ. ხო, იყიდე მაშინ. მაგრამ უყურე კაზანჩი, ეგ წინაზეც ვნახე. უყურე, აი ესეთია კაზანჩი. და ლეველზე გადადის. ხო, ბიჭო, ლეველზეა ლამაზი. ა, ქვემოთ ნახე რაღაც ხვდები? მანქანებია ბექა. დაბანილი თუ ხარ ახალ. ქვემოთ აბა და რაღაც მანქანებია. ისე ესეთია. რასაც ქვემოთ? აი მან რაღაც გადასაყვანი ხო, მაგრამ მანქანებია. დასიებია. მან დასია გაქვს, უაზიც გაქვს. ის ჩემი არა. არა, ახალია ეგ. ეს ძალიან მახინჯობაა რა. ბექა მატერიალები შეგიძლია იყიდო და გადაიყვანო მეოთხე ლეველამდე რა გჭირს? არა, დებილობაა რა, დაიკიდე, მერე რამე უკეთესი სპინი იქნება. კაი, ეს გავაგრძელოთ P90? გააგრძელე, მიდი. M4 არა თქვი? აა, M4, M4. ამის გაუგებრობა ამის მოხდა. აუ, M4 რო დავაგდოთ მართლა მაგრა გაასწორო. ხო ბექა, ვერ ჩამოვყალიბდი. ვაიმე რა უქენი, იტრო. რა ქენი? ამაზე არ უნდა სკიპ. ოპ! ესენი ხო იცვლება იმებში. აა დიდად არა რაღაც სამს. კრასკაში იცვლება ამას ძირითადად ჯეკ. გვახრა, აა მეთქი რაღაცა კარგაა. ხო რა, ერთი ოპა! მატერიალი. კარგია? კაია, ეს გარანტირებული იყო, მაგრამ იქნებ ერთი პორშე დავაგდოთ. პორშე კი არა და M4 ხო. ერთი მოგვეცი. ახლა იქ. მიდი რა. მიდი ერთი ბიჭო. კაი. ბოლო. ბოლო და სამარტ. არა. ო, შენ და ის და მატერიალი ბიჭო. სამი მატერიალი აიღე ბექა იქიდან. საიდან? იქნება ის. არ ვიცი. აი იქ პრაიზიო თუ რაღაც როა. სად? წეღა რო დააკოლექტე ბიჭო, იქ დასაკოლექტებელში იუსებს აზრით. ხო, წეღა აა მე ხო? ყოფნის ე M4 რო გამაქვსო, აბა ნახე. თუ აქვს? შვიდი მატერიალი გაქვს თუ რაღაც. თუ ცხრა გაქვს აი ესე მე მგონი. მოიცა და აქაც რა რაღაც აქვს, ბიჭო? მიჩვენებს და რავი, რას მიჩვენებს? მისიებში გიჩვენებს. და? რავი, არ შვება ამას და. რა საჩუქრებია ნახე საჩუქრებს. მე რა დებილობა. ყაზანი სპამავ უკვე. კაი. ესე იგი. გამაქვს M4 გამაქვს. არა, კაზანი ძალიან დებილობაა რა M4 გამაქვსო. დრაკონი ამოდის ბიჭო რო კლავ კაცს. აა დრაკონი ამოდის, არა ის შემეშვი კაცო. დებილობაა რა აზრი. რამდენი მატერიალი გაქვს? 9 მე მგონი. რამე იარაღი არ გაქვს გასამაქსი? მოიცადე. ერთი პირდაპირ ლაფში ნახე ის იარაღები. აა ეს გვაქვს. 14-იო? 14 მაქვს? ხადო ბიჭო. და კიდე ქვემოთ. ერთი კიდე გაქვს, გადაცვალი. აა აქ ერთი კიდე მაქვს. და მოიცადე ბიჭო ერთი წუთი და მე მგონი აქ კიდე გვაქვს. 56. ამ მატერიალებით kill message-ზე აკყავს, ხო? ხო. მოიცადე ერთი წუთი. P90 ავიყვანოთ რაღაც. ეგა, შუალა, ხო, შუალა. შუალა? გაგა P90 შეიძლება 30 ხელი ითამაშო და ერთხელ არ შეგხვდეს. ხო, ეგეც არის კი. აბა რა შეიძლება ავიყვანო? აუ ეს გვაკლია. ეს გვაკლია. ნატეხები იყიდე. რა ნატეხები შეჩემ? ან სკოუპი იყიდე რამე თუ გინდა. ესენი ყველაფერი რა სკოუპი უნდა იყიდოს ყველაფერი. აი პატარა ნატეხები ხუთად იყიდე მარცხენა. აა ხო. ხო და კიდე ერთი გვექნება. ერთს კიდე გადაცვლი. იფს 40 მატერიალია. არა, მატერიალებში ხოძე ვართ ისე. რამე გექნება გასამაქსი ბექ? იცოდა ერთ წუთი? უიჭველი გექნება რამე იარაღი რაც არ გააძლიერე. 17? რავი, ლაბს დაეცი კაი, ეხლა უყურეთ რა ხდება. ამ ვიდეოზე 10,000 ლაიქი უეჭველი იქნება, დარწმუნებული ვარ. ხო და შემდეგ ვიდეოში გამოდის ახალი ლაქი სპინები. ეს მატერიალი დავიტოვოთ, უეჭველი გამოვა თან კარგი იარაღი. ეს მატერიალები დავიტოვოთ კონკრეტულად იმ იარაღისთვის, იმენა და კაროჩე, შემდეგ ვიდეოში გელოდებათ. ყველა ვარიანტში გამაქსოა რა, რაღაც იარაღი რაც იქნება, ბოლომდე გავმაქსოთ. პორშე გვყავს რას ვამბობ. ეხლა პორშე ვანახოთ, როგორ ვანახო, რავი, ანუ არც ამირჩევია დედას. ეხლა უყურე, დაცია აირჩიე. მარჯვნივ, უყურე, მარჯვნივ გაწიე, უაზრო აწერია, ჩამოკეცე და აა, ხო. ზედან. ეხლა მაგ დაცია რაცა გაქვს, აირჩიე და ზევით აათრიე. აა, ვსო, უკვე ავიდა, დაჯდა. ვსო? ეხლა იცით დაცია. Oh shit, რა 900 ლარი დგას. აა, ესე იგი. რამდენ ჩარიცხეს? შემდეგ ვიდეომდე. მადლობა ვინც ვიდეოს უყურებდი და მადლობა ყველას ვინც დაადონატეთ და კაროჩე შემდეგ ვიდეოში გელოდებათ უეჭველი რაღაცის გამაქსვა, რაც გამოვა რა ნებისმიერი რამის. გაკოცეთ.